თავი მე-11 დაიყო ადგილსა რომელსავე თავად ილოცვიდა და ვითარცა დასცხრა ლოცვისაგან რქვა ვინმე მას მოწაფეთაგანმან უფალო გვასწავე ლოცვაი ვითარცა იოანე ასწავა მოწაფეთათვისთა ხოლო თავად მარქვა მათ რა ჟამსი ლოცვიდე თქვუთ მამაო ჩვენო რომელი ხარ ცათა შინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედინ სუფევაი შენი იყავ ნებაი შენი ვითარცა ცათა შინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა ორი ჩვენი არსობისაი მომეთ ჩვენ დღითი დღედ და მომიტევენ ჩვენ ცოდვანი ჩვენი რამე თუ ჩვენცა მიუტევებთ ყოველთა თანამდებთა ჩვენთა და ნუ შემიყვანებთ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან და ეთყოდა მათ ვის თქვენგანსა ესვას მეგობარი და მოვიდეს მისა შუა ღამეს და რქვას მას მეგობარო მავასხენ მე სამნი პურნი რამე თუ მეგობარი მოვიდა ჩემ და გზით და რაი მაქოს რაი დაუგო მას მან მიუგოს შინაით გამო და რქვას ნუ შრომასა შემომთხოვ მე რამე თუ კარი დახშულარს და ყრმანი ჩემნი ჩემთან არიან სარეცელთა ზედა ვერ ძალმის ადგომა და მიცემა ჩენდა გეტყვი თქვენ რაღაცა თუ არ ეძლოს მას ადგომა და მიცემად რამე თუ არა არს იგი მეგობარ მისსა წინებისა მისთვის მისის აღდგეს და მისცეს რაოდენი უხდეს მას ხოლო მე გეტყვი თქვენ ითხოვდით და მოგეცეს თქვენ ეძიებდით და პოვოთ ირეყდით და განგეღოს თქვენ რამე თუ ყოველი რომელი ითხოვდეს მოიღოს და რომელი ეძიებდეს პოვოს და რომელი ირეკლდეს განეღოს ვის უკვე თქვენგანსა მამასა სთხოვდეს ძე პურსა ნუ უკვე ქვაი მისცეს მას გინა თუ თევზსა სთხოვდეს ნუ უკვე თევზისა წილ გველი მისცეს მას გინა თუ კვერცხსა სთხოვდეს ნუ უკვე ღრიანკალი მისცეს მას უკვე თუ თქვენ უკეთურთა იცით მისაცემელი კეთილი მისცემათ შულთა თქვენთა რაოდენ უფრო ის მამამან ზეცით მოსცეს სული წმინდაი რომელიც თხოვდნენ მას და კაცისა ვისგანმე განაძო ეშმაკი რომელი იყო ყრუ და იყო განსლავა სამას ეშმაკისასა იტყოდა ყრუ იგი და უკვირდა ყოველ სამასერსა ხოლო რომელთა მე მათგანთა თქويس ბელზებულითა მთავრით მით ეშმაკთაით და განასხავს ეშმაკთა და სხვანი ვინმე გამოცდით სასწაულსა ზეცით ითხოვდეს მისგან ხოლო თავად მან იცნოდა ზრახვანი მათნი და რქვა მათ ყოველი მეუფებაი რომელი თავსათვისა განელთვის და სახლის სახლსაზე და დაეცის და უკვე თუ ეშმაკი თავსათვისა განელთა ვით არ დამტკიცდეს მეუფებაი მისი რამე თუ იტყვით ჩემთვის ვით არ მე ბელზებულითა განასხამს ეშმაკთა უკვე თუ მე ბელზებულითა განვასხამ ეშმაკთა ძენი თქვენი რაითა განასხმენ ამისთვის იგინივე მსაჯულ გექმნენ თქვენ უკვე თუ მე თითით ღვთისაითა განვასხამ ეშმაკთა მოსამე წერნულას თქვენზე და სასუფეველი ღვთისაი რაჟამ ძლიერი შეჭურვილი სწვიდეს ეზოთა თვისსა შვიდობით არ მონაგები მისი და ოდეს უძლიერესი მისი ზედა მოუხდის ზლის მას და საჭურველი მისი მოუღის რომელსა იგი ესვიდა და ნატყვენავი მისი განუყვის რომელი არა არს ჩემთანა მტერი ჩემი არს და რომელი არა შეკრებს ჩემთანა იგი განაბნევს და ჟამსული არაწმინდა განვიდის კაცისაგან მიმოვა ნურწყულთა ადგილთა და ეძიემ განსვენებასა და არა პოვის თქვის მივიქცე სახლსავე ჩემსა ვინაიცა გამოვედ და მოვიდის და პოვოს იგი განშვენებული და შემკული მაშინ წარვიდის და მოიყვანის სხვანი შვიდნი სულნი უბოროტესნი მისა და შევიდის და დაემკვიდროს მას შინა და იქმნის უკანაესნელი კაცისა იმის უძვირეს პირველისა და იყო ვიდრე იტყოდაღა იგი ამას აღვინ მეიღო დედაკაცმა ხმა ერთსა მას შორის და რქვა მას ნეტარას მუცელი რომელმან გიტვირთა შენ და ძუძუნი რომელთაც წოვდი ხოლო თავად მან რქვა არამედ ნეტარ არიან რომელთა ისმინონ სიტყვა ღვთისაი და დაიმარხონ იგი დავითაცა შეკრბებოდა ერი იგი იწყო სიტყვათ მათ და ნათესავი ესე ნათესავი ბოროტი არს სასწაულსა ითხოვს და სასწაული არა ეცეს მას
არამედ სასაული იონა წინასწარმეტყველისა. ვით არცა იგი ექმნა იონა სასაულ ნინეველთა, ეგრეთ ეყოს ძეკაცისა ინათესავსა ამას. დედოფალი იგი სამხრისა იაღდგეს საჯელსა მას კაცთა თანა, ამის ნათესავისათა და დასჯიდეს მათ, რამე თუ მოვიდა კიდით ქვეყანისაით სმენა ციბრძნესა სოლომონისა და ჰაესერა უფრო სოლომონისა არსაკა. კაცნიგი ნინეველნი ადგეს საჯელსა მას ნათესავისა ამის თანა და დასჯიდენ მას, რამე თუ შეინანეს ქადაგებასა მას იონაისა და ჰაესერა უფრო იონაისა არსაკა. არავინ აღანთის სანთელი და დადგის ფარულად, გინა ხვიმირსა ქვეშე, არამედ სასანთლესა ზედა, რაითა შემავალი ხედვიდენ ნათელსა. სანთელი გვამისა იარს თვალი, ოდეს თვალი შენი განმარტებულ იყოს, ყოველი გვამი შენი ნათელი იყოს, და უკეთო თვალი შენი ბოროტ იყოს, ყოველი გვამი შენი ბნელი იყოს. იხილე ნუ უკვე ნათელი იგი შენ შორის ბნელი იყოს. უკეთო ყოველი გვამი შენი ნათელ არს, და რა ქონდეს ადგილი რაიმე ბნელისაი, იყოს იგი ყოვლად ნათელ, ვით არცა იგი სანთელი ელვითა განგანათლოს შენ. და ვით არცა იტყოდა ამას თავადი, ხლოცვიდა ვინმე ფარისეველი, რაითა პური ჭამოს მისთანა და შევიდა და დაჯდა. ხოლო ფარისეველმა მანვან ვით არცა იხილა უკვირდა, რამე თუ პირველად არა იბანა ვიდრე სადილობადმდე. თქვა მას უფალმან, ას თქვენ ფარისეველთა გარეშე სასუმერისაი და პინაკისაი გასმედი და შინაგანი თქვენი სავსე არს ნატაცებითა და უკეთურებითა, ორგულნო. ანუ არა რომელმან იგი გარეშე შექმნა, მანვე შინაგანი შექმნა. გარნა ესე რომელი ჯერ არს, მიეცით მოწყალებაი, აჰა თქვენი ყოველი წმიდა არს. არამედ ვაი თქვენ და ფარისეველნო, რამე თუ ათეულს აღიღეთ პიტნაკისა და ტეგენისასა და ყოვლისა ხლისასა და თანა წარხვალთ სამართალსა და სიყვარულსა ღვთისასა. ესე ჯერ იყო ყოფად და იგი არა დატევებად. ვაი თქვენ და ფარისეველნო ორგულნო, რამე თუ გიყვარს თქვენ ზეჯდომაი შესაკრებელთა შორის და მოკითხვაი უბანთა ზედა. ვაი თქვენ და მწიგნობარნო და ფარისეველნო ორგულნო, რამე თუ ხართ ვით არცა საფლავნი უჩინონი და კაცნი ზედავლენ და არა იციან. მიუგოს ჯულის მეცნიერმან ვინმე და რქვა მას, მოძღვარ, მაგას რა იტყვი ჩვენსა გვაგინებ? ხოლო თავად მან რქვა მას, თქვენ დაცა ჯულის მეცნიერთა ვაი არს, რამე თუ აღკიდით კაცთა ტვირთი ძნიათ სატვირთავი და თქვენ ერთითაცა თითითა არა შეახით ტვირთსა მას. ვაი თქვენ და რამე თუ აშენებთ საფლავებსა წინასწარმეტყველთასა, ხოლო მამათა თქვენთა მოწყვიდნეს იგინი. ეწამებით სამე და თანაცათნო ეყოფით საქმესა მამათა თქვენთასა, რამე თუ მათ მოწყვიდნეს იგინი და თქვენ საფლავთა მათთა აშენებთ. ამითვისცა იგი სიბრძნემან ღვთისამან თქვა, მოვავლინენ მათ და წინასწარმეტყველნი და მოციქულნი და მათგანი მოწყვიდნენ და დევნენ. რაითა იძიოს სისხლი ყოველთა წინასწარმეტყველთაი და თხეული დასაბამედგან სოფლისაით ნათესავისა ამისგან. სისხლიდან აბელისით ვიდრე სისხლამდე ზაქარიაისა, რომელიც წარწყმდა შორის საკურთხეველისა მის ტაძრისა. ჰე გეტყვი თქვენ, იძიოს ნათესავისა ამისაგან. ვაი თქვენ და ჯულის მოძღვარნო, რამე თუ დაჰმალენით კლიტენი მეცნიერებისანი, თქვენში არა ხვალ და შემავალთა აყენებთ. და ვით არ იგი თავადი ეტყოდა მათ ამას წინაშე ყოვლისა მის ერისა, იწყეს მწიგნობართა მათ და ფარისეველთა განზრახვად ბოროტვისა და უძნდა სიტყვა იგი და ჰმობდეს მას მრავლისა მისთვის სიტყვისა და უმზირდეს მას პოვნად, რა ისამე სიტყვისა პირისაგან მისისა, რაითა შეასმინონ იგი.